მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერეთ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი გაშლები, ესეთი ტაროს საჯარო გაშლები, დღის პროგნოზები, პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანის გაშლა ასეთ თემაზე. რა მოიჩქარის თქვენკენ? უახლოესი დღეების პროგნოზი. ნახოთ აბა, რა მოიჩქარის თქვენკენ? უახლოესი დღეების პროგნოზი. ვნახოთ გარდა ახალი წლისა რა მოიჩქარის თქვენკენ, რა ბედნიერება. ცალ-ცალკე განვიხილოთ აბა, პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, აგრეთვე ოჯახური ურთიერთობა, ოჯახში დამოკიდებულება, საზოგადოებასთან თქვენი დამოკიდებულება და ბოლოს ჩანაფიქრი თქვენი უახლოეს დღეებში, აბა რასაც თქვენ გეგმავთ უახლოეს დღეებში. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი აი ამ ამბებს, აი ამ მოვლენებს, როგორ ხედავს. ნახოთ აბა, ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ. აბა ნახოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა მოიჩქარის თქვენკენ. ნახოთ აბა, უახლოესი დღეების პროგნოზი, უახლოესი დღეების პროგნოზი. პირველი, მეორე და მესამე. სიხარული, სიყვარული, რომანტიკული ურთიერთობები. ეს პირადი ურთიერთობები. ესე იგი, რომანტიკული ურთიერთობების შეხვედრა, ძალიან კარგი შეხვედრა და სტაბილური ურთიერთობა. არ არის გამორიცხული, რომ რაღაც ახალი ურთიერთობაც ყალიბდებოდეს. და თქვენი სიხარული. ძალიან სუფთა, ძალიან ისეთი ბავშვური სიხარული. და გაწონასწორებულობასთან, აი ამ გრძნობებში. მოდით ვნახოთ აბა, რას ფიქრობს ეს პიროვნება თქვენზე. ისე პრინციპში აქ ამოვიდა უკვე, იმიტომ რომ თქვენ, როგორც აი ბავშვური ძალიან სუფთა სულის ადამიანი, ადვილად მოსატყუებელი ხართ. ადვილად შეიძლება ადამიანმა მოგაჩვენოთ თავი, ვთქვათ, ძალიან ისე კეთილ პრინცად და თქვენ ეს დაიჯეროთ. მოდით ვნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ურთიერთობა, რომელიც არც ისეთი თბილი არ იქნება, აბა ვნახოთ. ფარველობა არის, ღვთის ფარველობა, აი ნახეთ. გამოდის მეფე კაროლი და რაღაც კარგი ინფორმაცია გაჟღერდება. იცით, რაღაცა კონფლიქტური ურთიერთობა შეიქმნება, კონფლიქტური ურთიერთობა იქნება ამ პიროვნებასთან, მაგრამ ესეც გადაივლის. ანუ ესე იგი, რეზიუმეს სახით, ახლო მომავლიდან, ახლო დღეებიდან მოდის ძალიან კარგი სასიხარულო ურთიერთობა, რომანტიკული შეხვედრა. როგორც ეტყობა, ეს არის დაპაუზებული ურთიერთობა, ან თქვენ გონიათ, რომ დამთავრდა ეს ურთიერთობა საერთოდ. მაგრამ ამ ურთიერთობის აღდგენა ხდება, ან კიდევ მეორე ვარიანტი, შეიძლება სულაც ახალი ურთიერთობა იწყებოდეს ვიღაცასთან გესმით, მაგრამ ამ პიროვნებას თქვენ ჯერ კარგად არ იცნობთ, ბოლომდე არ იცნობთ. რაღაცაში შეიძლება მოტყუებული დარჩეთ, მაგრამ ზოგადად საერთოდ ეს ურთიერთობა იქნება თქვენთვის კარგი და მშვიდობიანი. აი ნახეთ, კარგი და მშვიდობის მომტანი. რაღაც სიტუაციაც შეიქმნება აქ ისეთი, რომ არ იცით ამ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. მაგრამ აი ხო გეუნებით, ყველაფერი კარგად მოგვარდება. აი ნახეთ, მონეტების მეფე ამოვიდა. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ვო, ამოვიდა ოქროს გასაღები. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, თქვენ თუ ეს ძალიან გულით გინდათ, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა თქვენს ხელთ არის. აი ეს ოქროს გასაღები, თუ თქვენ გიღირთ, რა თქმა უნდა, ამ ურთიერთობის გაგრძელება.
თქვენ შეგიძლიათ რაღაცნაირი მიდგომით, თქვენი დიპლომატიური მიდგომით, რომ ეს პიროვნება დაიმორჩილოთ და წამოიყვანოთ თქვენს ინტერესების მიხედვით. თქვენს ჯგუაზე, ასე ვთქვათ. Და რამდენად გიღირთაბა ამ პიროვნებასთან თქვენ ცხოვრებამ. გიღირთ. Აი ნახეთ, გიღირთ, ნამდვილად გიღირთ. Да, შეიძლება ითქვას, რომ აი დღის გზაზე მოხდება ეს რაღაც ბედნიერება, ბედნიერის შეხვედრა, აი როცა თქვენ იგრძნობთ, რომ მართლა ეს პიროვნება არის თქვენი. ეს იქნება დღის გზა. თქვენი ჰარმონიზირება ხდება, თქვენი ურთიერთგაგება ხდება უფრო მეტად. მაგრამ სანამ ამ კონდიციამდე მიხვალთ, ხო, მანამდე რაღაც აი ესეთი რყევები გაქვთ ურთიერთობაში. ხან დაშორდებით, ხან შერიგდებით, ხან დაშორდებით, ხან შერიგდებით. Да саболот чанс шеригеба да ай асе ერთად ყოფნა შვენიერიან შვენიერი ინფორმაცია. Эсе იგი ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. Ра мовлена моичкарис, ра сиахле, ра сасикето сиахле мо ра ахали мовлена, ан ра моичкарис თქვენგან მოდით ай асе. Уахлоеси тхეები. Эхла карьера, бизнеси, финансები ნახოთაბა. Карьера, бизнеси, финансები. როგორ ხედავს უახლოეს დღეებს ლენორმანი, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. რაღაცა მთავრდება, ცუდი პერიოდი თქვენ ფინანსურ მდგომარეობაში, რაღაცა მთავრდება. შეიძლება იყოს ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ახალი აღმავლობის. თქვენ არ ხართ მარტო, აი ამ საქმიანობაში ვიღაცასთან ერთად ხართ, ვიღაცა გეხმარებათ თქვენ, ვიღაცა გიდგათ გვერდით. და აი ნახეთ, როგორი ძალიან ნაყოფიერი, ძალიან მყარი, ძალიან სტაბილური ინფორმაციაა თქვენს ფინანსებთან დაკავშირებით. ეს რაც შეეხება ფინანსურ დამოკიდებულებას, ფინანსურ ინფორმაციას უახლოეს დღეებში, ეს მოიჩქარეს თქვენკენ. Შემდეგ ჯანმრთელობა ვნახოთ, აბა უახლოესი დღეების ჯანმრთელობა, რა ინფორმაცია მოიჩქარის თქვენკენ, აბა ვნახოთ. რა მოიჩქარის თქვენკენ უახლოეს პერიოდში? ვნახოთ უახლოეს პერიოდში. დაფარულია ინფორმაცია, სავარაუდოდ შეიძლება ეს რაღაცა მკურნალობის რაღაც პერიოდს გადიხართ, ან შეიძლება ანალიზები გაქვთ ჩაბარებული, ან რაღაცა, მოკლედ აი რაღაცას ელოდებით, რაღაც ინფორმაციას ელოდებით ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და მოვიდა კიდევაც აი ჯანმრთელობის პრობლემა. შემდეგ შვენიერი კარგი გზა ჩანს, აი ეს არის დასტაში ყველაზე ჯანსაღი, რო თქვენ აი ენერგიებით სავსე არკანი და ტუზის მონეტები. ეს არის ამოტყოფობაზე და ყველაფერზე გამარჯვება. აი ესეთი არის პასუხი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. შემდეგ. შემდეგ რაც შეეხება სოციუმში თქვენს ურთიერთობას, ხალხთან ურთიერთობას, აბა ვნახოთ, ხალხთან ურთიერთდამოკიდებულება როგორია თქვენი? როგორია ხალხთან ურთიერთდამოკიდებულება ოჯახში, ოჯახის წევრებთან დამოკიდებულება, აბა ვნახოთ. როგორია? ვნახოთ ოჯახში. რაღაცა მთავრდება, თქვენს შეიძლება ეს კონფლიქტური ურთიერთობა იყოს და ის მთავრდება. შემდეგ აქ ამოდის რაღაცა დღის გზაზე ერთი წამით. აჰა, ეს არის დაკავშირებული, ეს არის დაკავშირებული რაღაც შეიძლება სასამართლოს კარტი ჩანს რაღაცა, ვისაც აქვს ეს სასამართლო პრობლემები და სასამართლო საქმე დაწყებული. უახლოეს დღეებში ჩანს გარკვევა აი ამ საქმის და ვნახოთ ახლა ვისაც აინტერესებს ეს სასამართლო გადაწყვეტილება, როგორ გადაწყდება. როგორ გადაწყდება თქვენთვის ძალიან სასიკეთოთ, მინდა გითხრათ, ძალიან სასიკეთოთ. ათიანების გული ამოვიდა და სათქვენოდ, აი როი თქვენ სათქვენოდ ამოვიდა. და ეს იქნება თქვენი სიძლიერის და რაღაც ენერგიის და ემოციური ფაქტორი. რაღაც ემოციურად გაძლიერდებით. ემოციურად.
ეს იქნება რაღაცა მოტივაცია, რაღაც ახალი საქმის წამოსაწყებად, რაღაც სიხარული და უფრო მეტი ხალისი დამკვიდრდება. აი ნახეთ, თქვენ სამოხედით. როგორც თქვა, ქალბატონზე ვსაუბრობთ ამ ნახანს. თქვენ სამოხედით. აი ესეთნაირად და ეს დაკავშირებულია ყველაფერი ემოციებთან, რა თქმა უნდა, და აი ეს რაღაცა გაქვთ გადასალახი უახლოვეს პერიოდში, აი ეს რაღაც თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით. მოდით ნახოთ ახლა ძალიან მალე მოვში მე ეს პირველი ვარიანტის ინფორმაციის წაკითხვა დავამთავრე და აბა მეორე ვარიანტსაც შემოგთავაზებთ ბარემ. მეორე ვარიანტსაც. ესე იგი, რა მოვლენა მოიჩქარის თქვენკენ? რა მოვლენა მოიჩქარის თქვენკენ თქვენ ცხოვრებაში უახლოვეს პერიოდში, უახლოვეს დღეებში? აბა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობები, როგორ ხედავს უახლოვეს დღეებში პირადი ურთიერთობებს. უფ, შვენიერი ნახეთ, მაგრამ ეს როგორი ურთიერთობა იცით? ხან რო ხართ ერთად და ხან არა. ხან ხართ ერთად, ხან არა, მაგრამ როცა ხართ, აი ძალიან ბედნიერი ხართ თქვენ, როცა ხართ ერთად. ეს პიროვნება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამოვიდა რაღაცომღაც აი ეს. ამოვიდა ეს და თქვენსა და აი ამ დაწყვილებას შორის ამოვიდა აი სამწუხაროდ ეს. ეს არის, ესე იგი, აქ როგორც ხედავთ, არის ცოცხი და რაღაც ესეთი გასასუფთავებელი იარაღები. ეს ასუფთავებს, შეიძლება ასეც გავშიფროთ, რომ რაღაც ხდება გასუფთავება თქვენს ურთიერთობაში უარყოფითი ენერგიებისგან. ესეც მოიაზრება ეს ინფორმაცია. უარყოფითი ემოციებისგან ხდება გასუფთავება. მით უმეტეს, რომ აქ პაჟის კვერთხები ამოდის, კვერთხი უფრო სწორად, კვერთხის პაჟი, ეს არის ენერგიული, რაღაცა ისეთი ტემპერამენტიანი, თქვენს მიმართ სურვილით აღსავსე ადამიანი. და თქვენ წამოხვედით აი აქ, თქვენს მიმართ აი ესეთი კარგი დამოკიდებულება. უახლოვისი დღეების პროგნოზი. აი ესეთია პირად ურთიერთობებში და ამოხვედით თქვენს გაძლიერებული ამ ურთიერთობაში. მოდით ნახოთ, შევეკითოთ ამ ურთიერთობის პერსპექტივა, ხო? აი პერსპექტივა, ნახეთ როგორი კარტი ამოვიდა. რაღაც გაჟღერდება ძალიან ძალიან თქვენთვის სასურველი რაღაც ინფორმაცია ჩაგესმით ყურს, შეიძლება მისი მხრიდან შეიძლება რომ მიყვარხართ, ჩემო კარგო, მოდი დავოჯახდეთ, ჩემო კარგო. ეს არის სანატრელი სიტყვები ყველა ქალბატონისთვის, ხო, ხო, ესეა. მოდი დავოჯახდეთ, დავქორწინდეთ, ჯვარი დავიწეროთ. აი ეს არის ბედნიერება, ხო? და მოდით, აი ყველას გისურვებთ, აი რომ აი ასეთი სიტყვები ეთქვას თქვენთვის პარტნიორს. მოდი დავქორწინდეთ საყვარელო. აი ესე. ეს იყო პირველი ვარიანტი, ესე უფრო სწორად მეორე ვარიანტის პირადი ურთიერთობების ინფორმაცია. რას უნდა ელოდოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ, რა მოვლენა მოიჩქარის უახლოესი დღეები? შემდეგ წარმატება, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, რაღაცა გადის თქვენი ცხოვრებიდან. ეს არის მეფეს კვერთხი. აბა ნახოთ, აი ნახეთ, რაღაცა სიმძიმე და რაღაცა სიდუხჭირე, თუ როგორ ვთქვა, თქვენი უკმაყოფილება გადის თქვენი ცხოვრებიდან ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსებთან დაკავშირებით. და რაღაცა დასტაბილურება ხდება. თითქოს განახლებას ითხოვს თქვენი საქმიანობა, არა? განახლებას ითხოვს, არა? აბა დაფიქრდით თუ არა. რაღაცა განაახლეთ, რაღაცა საჭიროა, რაღაც ახალის შემოტანა თქვენ საქმიანობაში. რაღაც ინფორმაცია მოდის თქვენკენ, თითქოს რაღაცა კრეატიული გეგმა, კრეატიული რაღაცა მიზანი დაისახეთ და განაახლეთ თქვენი საქმიანობა. რაღაც შეიძლება ახალი საქმეც წამოიწყოთ, ახალი საქმის წამოწყებაც შეიძლება მოხდეს თქვენს მიერ. ერთი წამით, აბა ეს რა ქვია, როგორ განვითარდება ეს მოვლენები ფინანსებთან დაკავშირებით?
ფინანსებთან დაკავშირებით. აი ხო გავლენებით რაღაცა ძველს, დრომოჭმულს და დაძველებულ ვარიანტებს თქვენს რითაც მუშაობდით და რითაც სარგებლობდით, აი ფინანსების მოზიდვასთან და შემოსვლასთან დაკავშირებით, თქვენ სამსახურთან დაკავშირებით, ეს ყველაფერს, ამ ყველაფერს უშვებთ წარსულში. და თქვენი ფიქრები ამ ყველაფერზე დაკავშირებით, რვიანი თასების რვიანი ჩანს აქ. თქვენი კმაყოფილება. აი რაღაცა მთავრდება, ჩემო კარგო, აქ ისევ გამოჩნდა. და თქვენი საუბარი ახლობლების, ოჯახის წევრების, აი ამ ყველანი, რაღაც ძალიან ყველანი ჩაბმული ხართ აი ამ საქმეში. ახლობლები, მეგობრები, შეიძლება ყველანი არიან ჩაბმულები, რომ დაპირებულები არიან ახალ სამსახურს, ახალ რაღაცა საქმიანობას. გამოიჩინეთ სიფრთხილე საქმიანობასთან დაკავშირებით. აი ესეთი. აი ნახეთ თქვენი ძალიან ისეთი რაღაც კარგი ამბავი ჩანს, რომელიც გაგახარებთ, აი მოდის თქვენკენ. კარგი ამბავი, დაბა რა ამბავია ეს? ნახეთ. აქ ამოდის ტუზების გული. ეს არის დიდი სიხარული. დიდი სიხარული, რომელიც თქვენთან მოდის თქვენ ცხოვრებაში უახლოეს დღეებში. ეს არის დაკავშირებული ფინანსებთან და კარიერასთან დაკავშირებით. ახალ სამსახურთან დაკავშირებით. ეს იყო მეორე ვარიანტი. აბა ვნახოთ ახლა ჯანმრთელობა ვნახოთ. ჯანმრთელობა ვნახოთ და მე მგონი პირველი ვარიანტის ეს ამავიწყდა, რა ქვია, ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი უახლოეს დღეებში. კი, პირველ ვარიანტში დამავიწყდა. ეხლავე პირველი ვარიანტის, ესე იგი, ჩანაფიქრი, უახლოესი დღეების ჩანაფიქრი. როგორ განახორციელებთ? აბა ვნახოთ, როგორ განახორციელებთ პირველი ვარიანტელები უახლოეს დღეებში თქვენს ჩანაფიქრს. აბა ვნახოთ, უახლოეს დღეებში თქვენს ჩანაფიქრს როგორ განახორციელებთ პირველი ვარიანტელები. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, შევხედოთ. სიფრთხილით უნდა გაიაროთ ეს გზა, ძალიან დიდი სიფრთხილით. და მე მგონი თქვენ ხედავთ, რომ აქ არის ტუზის კვერთხი ამოვიდა. ეს არის მიზანდასახულობა, დიდი ენერგია, ძალიან სწორი გზა, რასაც თქვენ ადგახართ. აი და გამარჯვება ფაქტიურად გზა, რომელსაც მიყავხართ გამარჯვებამდე. უმოდაც ეს გზა უნდა გაიაროთ ძალიან ფრთხილად, აი გაჩვენებთ. ეს გზა უნდა გაიაროთ ძალიან ფრთხილად. აი ეს არკანი მოგიწოდებთ სიფრთხილისკენ. ხო, ეს იყო პირველი ვარიანტის, ესე იგი ჩანაფიქრი. დავუბრუნდი პირველ ვარიანტს, იმიტომ რომ დამავიწყდა მე ეს ჩანაფიქრზე მომეწოდებინა პროგნოზი. რაც შეეხება მეორე ვარიანტის, ესე იგი რაზე ვარ ჩვენ ახლა ჯანმრთელობაზე მისული, მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტის ჯანმრთელობა, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტის ჯანმრთელობას. გადასარევად. ძალიან კარგად. აი ნახეთ, როგორც ეთქობა ქალბატონს ეხება ეს საუბარი, ქალბატონის ჯანმრთელობა. აი ესე გამოიყურება. თქვენი ემოციები, ცოტა ემოციური მხარე კი უნდა მოიწესრიგოთ ისე. ემოციური მხარე. აი ნახეთ, თლიანობაში ყველაფერი ეს დასტაბილურდება. დასტაბილურდება უახლოეს დღეებში. აი თქვენი ჯანმრთელობა, რაღაც ემოციური ფონი დასტაბილურდება. შემდეგ არის, ესე იგი, რა მოდის შემდეგ? თქვენი ჩანაფიქრი, მოდი აღარ გადავახტეთ ამას სოციალურ ფენებში, თქვენს ურთიერთობას. რატომ ნაკონდეთ ახლა ცუდი ურთიერთობა, რა ვიცი. Ну, каргит вткват, майнц уахловес дღეებში რა მოიჩქარეს თქვენკენ? აბა სოციუმიდან, საზოგადოებიდან რა მოიჩქარეს თქვენკენ? თქვენი ურთიერთგაგება უახლოეს დღეებში, აბა ვნახოთ სოციუმიდან რა მოიჩქარეს თქვენკენ? რაღაცა დაფარული ინფორმაცია, რომელიც რაღაც კარგ ამბავს შეიცავს. კარგ ამბავს, ეს არის მონეტების 10-იანი, შვენიერია. ფენერია, უფრო ეს უკავშირდება რაღაცა ფინანსებს, სავარაუდოდ.
და ბოლოს თქვენი ჩანაფიქრი უახლოეს დღეებში. აბა ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი რა შედეგს გამოიღებს თქვენთვის. როგორ წარიმართება ეს საქმიანობა? თქვენი ჩანაფიქრი. ნახოთ აბა. თქვენი ჩანაფიქრი ჩანს გზა. ესა ინტერესოა. თქვენი ჩანაფიქრი სადაპირებს წასვლას, რაღაცა სიფთხილისკენ რომ მოგიწოდებთ, იცით თქვენ, არკანი? თქვენი ჩანაფიქრი თქვენი ჩანაფიქრთან მიმართებაში და აგრეთვე დიდი ემოციები, აი ნახეთ, დიდი სასიხარულო ემოციები. გადასწარები. ესე იგი, რაღაცა სიფთხილისკენ მოგიწოდებთ, ძალიან თითქოს სარისკო რაღაცა საქმეა, მაგრამ როიტყვიან თქვენს ხელთ. გაგიმართლებთ, მაგრამ მაინც ფრთხილად იყავით. ასჯერ გაზომეთ ხო, თითოეული ნაბიჯი, ასჯერ გაზომეთ, შემოკარგო. და ნუ კარგი, კარგი პასუხი ჩანს ბოლოს. კარგი პასუხია, მშვენიერი კარგი. თქვენ რო დაგაკმაყოფილებთ ისეთი პასუხი. აი ნახეთ. თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აი. აი ესე გამოიყურება, აი ეს თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებთ მეორე ვარიანტი. კეთილი. ესე იგი, ჩვენ განვიხილეთ დღეს ორი ვარიანტი უახლოეს დღეებში რა მოიჩქარის თქვენკენ. განვიხილეთ პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, ახალი სამსახური, ფინანსები, ჯანმრთელობა, ადამიანებთან ურთიერთობა, სოციუმში ურთიერთობა, სოციუმში მიწერ-მოწერა და ასე შემდეგ. შემდეგ და ჩანაფიქრი. ჩანაფიქრი როგორ განხორციელდება უახლოეს დღეებში. აი ესეთი სიტუაცია გელოდება თქვენ უახლოეს დღეებში. მე მგონი მშვიდობიანი ინფორმაცია მოგაწოდეთ. მეც კმაყოფილი ვარ, ისეთი არაფერი არ იყო აქ გასანერვიულებელი. გაითვალისწინეთ იქ გაფრთხილებები და ყველაფერი კარგად იქნება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემფის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავშალოთ ტარო თქვენთვის პირადად. კონკრეტულ თქვენს მიერ შედგენილ კონკრეტულ შეკითხვებზე, თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ ინფორმაციას. ამ ინფორმაციით იქნებით უკვე შეიარაღებული, გაფრთხილებული და არო თქვენ აღარ გეტკინებათ, აღარ გეწყინებათ თუ თქვათ რამე გელით თუ და თქვენ სასიხარულო მოვლენებსაც ძალიან ისე კარგად და ობიექტურად შეხვდებით ყველაფერს. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემოკარგებო, ჩვენი დღევანდელი ტარო საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და სიყვარულის და სიხარულის მომტანი ყოფილიყოს. მომავალ შეხვედრამდე ღვთის მფარველობა ქონოდეთ.